განჯის ყველაზე კარგად. შეფასებასაც ისტორია გააკეთებს, მაგრამ როგორც ასეთი ძლიერი პოლიტიკოსი იყო, თამას მსოფლიო აღიარებს. Და სამწუხაროა, რომ დასანანი ახლა ნიჭიერი ადამიანის დაკარგვა. მისი მოღვაწეობის პერიოდი სამწუხაროდ იყო ცოტა უარყოფითი, იმიტომ რომ ბევრი აი ეს აფხაზეთის დაკარგვა, ტერიტორიების ცხინვალი. მე მახსოვს ბავშვობიდან შევარდნაძე რომ დადგა. რაღაც თვითონ დისციპლინა კანონი ამოქმედა, მაგრამ მეორე მხრივ ეკონომიური მდგომარეობა ჩავარდა. სიმართლე უნდა ვთქვათ, ჩავარდა. ცოტა რაღაც შიში იყო, რაღაც ის იყო, ხალხის დაჭერები იყო. მე ამ მაშინ ბავშვი ვიყავი, მაგრამ ერთი ის პერიოდი მახსოვს, რომ რაც მომარაგება იყო ჟავანაძის დროს, 7 წლის ვიყავი თუ 6 ის მომარაგება აღარ იყო საქართველოსში მე. გაკრალო. მაგისი დამსახურებით გაერთიანდა გერმანია. დიდი დამსახურება ჰქონდა გერმანიის გაერთიანებაში. როგორც პოლიტიკოსი მსოფლიოში ცნობილი იყო და პატივს სცემდნენ. ეს უნდა ვაღიაროთ. სამწუხარო ახლა ქართველი ადამიანი რო გარდაიცვლება, ვინც არ უნდა იყოს, ძალიან საწყენია, მაგრამ ახლა რომ გითხრათ, მისი მოღვაწეობა ძალიან კმაყოფილი ვარ მე თვითონ, ამდენად ვერ გეტყვით. პატივს სცემდი მაგ პიროვნებას, ძალიან გამიხარდა, რომ როდესაც მოსკოვში გადაიყვანეს, მაგრამ ძალიან შავი ლაქა არის მის ცხოვრებაში, კობახიძე, ასევე აი ეს ბიჭები, ჯინსების თაობიდან. რა ვიცი, და მე რო დაბრუნდა, რომ გითხრათ, იცით რა იმდენად მძიმე სიტუაცია იყო, რომ ალბათ უკვე ასაკიც არ უწყობდა ხელს, რომ ყველაფერი ისე გაეკეთებია, როგორც საჭიროა. შევარნაძესთან დაკავშირებით მე ტაქსი როფის სამბიოფერალის. შეშუქობა ატონი ედუარდ შევარდნაძე იყო დიდი პოლიტიკოსი და იყო დიდი ადამიანი, რომელსაც დიდი ბევრი ამია კარი გაკეთებული. ნუ კარგი, რაღაც რეფორმები ჩაატარა, რაღაც რაღაცები, რომელსაც არეულობა იყო საქართველოში, ერთ-ერთი კაცი იყო, ვინაც დაალაგა სიტუაცია. Хотя я не та, а за это.